პატარა სიახლეს გაგაცნობთ ნიუ-იორკში. ბრონქსის აი ამხელა სიახლე არის. ზოოპარკში პატარა პაწაწუნა ჟირაფი დაიბადა ზოოპარკის. თანამშრომლები ამბობენ რომ ახალდაბადებული ჟირაფი 45 კილოგრამს იწონის და სიმაღლეში მეტრსა და 87 სანტიმეტრს აღწევს. დაახლოებით ბაქო შეხელა. ნიუ-იორკის ზოოპარკის ახალბინადარს ჯერ სახელი არ აქვს. ზოოპარკში მისი თანატოლი ჟირაფები სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არიან, ამიტომ მხერულ პატარას ფარშევანგებთან ერთად უწევს თამაში. ზოოპარკის თანამშრომლების აზრით, პარეთავარი დიდ ჟირაფებთან ერთ ურთიერთობას სავარაუდოდ რამდენიმე თვეში სოლიდურ კვებაზე გადაცვლის შემდეგ დაიწყებს. მე ყველაზე მეტად ეს ციკლე მომეწონა. ჟირაფები, ძროხები, ასე ცხვირში რატო იყოფენ ამენას? ცხვირში ბატონო, თეკოს რატო იყოფენ? ცხვირში სულ Пр жирафებზე კონდეს შეა. აბა, სათხოვარი რა, წამოდე ფეხზე. აი. აბა. აი, რა თქვა, მაგას და ნიუ-იორკში შევიდა. ჩვენთან ითამაშოს პატარა ჟირაფი, რომელიც ფაშია. ყველაზე დაბალი მე ვარ ჩვენთან მოდიელია ჩვენში ჟირაფი. მაგას ვარ, ყვებთ ხა? ალბათ, არ ვიცი. არა, მე ხარ, მაშინ ახლა რეკლამა გამოვაცხადოთ. მაგრამ რეკლამა გამიდა. 1 2 3. რეკ